ახდება იმ დროს საქართველოში, როდესაც აზერბაიჯანი საბჭოთა დავალიანებას ისტუმრებს. ქართული საბანკო პოლიტიკა ერთი ბანკის მაგალითზე. არის თუ არა საქართველოს ბანკის კრედიტი მომხმარებლის ინტერესებზე გათვლილი და დაცულია თუ არა მათი უფლებები. ექსპრეს კრედიტის საპროცენტო განაკვეთი ნოლია, თუმცა მომხმარებელი ყოველთვრად საკომისიო სახით 20 ლარს იხდის. ერთი შეხედვით 0%-იანი სესხის მაგივრად კი წლის ბოლოს მომხმარებელს 120%-ით მეტის გადახდა უხდება. 0%-იანი ექსპრეს კრედიტი 200 ლარიანი სესხის აღების შემდეგ მომხმარებელს ყოველთვიურად 20 ლარის ოდენობის საკომისიოს გადახდა უწევს. მთლიანობაში კი წლის ბოლოს ეს თანხა 440 ლარს უტოლდება. ჩვენ ჯამში გადასახდელი გვექნება ძირი 200 ლარი, რაც სესხები ჰქონდა და დამატებით 240 ლარი, რაც თვეში 20 ლარს ნიშნავს. მარტივი მათემატიკური გათვლით რო ავიღოთ, ნახავთ, რომ წლიურ 120%-იან სესხზე არის აქ საუბარი. მომხმარებელს სესხის ძირითადი ნაწილის ნაწილობრივ გადახდა შეუძლია, თუმცა ამის მიუხედავად ფიქსირებული საკომისიო და გადახდის პერიოდულობა არ იცვლება. 6 თვის შემდეგ დავაბრუნებთ 100 ლარს, ანუ დაგვრჩება 100 ლარი ვალი და მომდევნო 6 თვეზე მოგვიწევს 120 ლარის გადახდა და ეს რო ყველაფერი გამოთვალოთ, იმიტომ რომ ეს 6 თვეზე არის საუბარი, წლიური განაკვეთი ასეთ შემთხვევაში გაიზრდება 240%-ამდე. საქართველოს ბანკი ამ საკითხზე მეცხრე არხთან კომენტარს არ აკეთებს. ფინანსთა ყოფილი მინისტრი დავით იაკობიძე კი ამ ტიპის რეკლამებში არსებულ გაურკვევლობას საბანკო სექტორში საჭირო ტერმინოლოგიის არარსებობას უკავშირებს. ბანკები გარკვეულად სარგებლობენ ამ მომენტით და აი როცა ამბობენ უპროცენტო სესხი, ისინი რას გულისხმობენ მომხმარებელს არ იცის. საზოგადოების აზრით საქართველოსში ყველა ბანკს კრედიტებზე მაღალი პროცენტი აქვს, თუმცა არიან ისეთებიც, რომლებსაც საქართველოს ბანკის მიერ შეთავაზებული პროცენტი მისაღებად მიაჩნია. საერთოდ საბანკო სისტემა საქართველოში კატასტროფული არის, იმიტომ რომ მაღალი პროცენტი არის ევროპულ ქვეყნებთან შედარებით. არარეალური პროცენტი და მაგის გადახდა ჩემი აზრით უაზროა. ჩემი აზრით ექსპრეს კრედიტი ნორმალურია. კრედიტებზე საპროცენტო განაკვეთის შემცირებასთან დაკავშირებით პრეზიდენტმა ცოტა ხნის წინ ბანკებს მიმართა, თუმცა ამ დრომდე პრეზიდენტის მოთხოვნა არცერთ ბანკს არ გაუთვალისწინებია.